მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მოგესალმებით ჭრელას გულშემატკივრებო. გამარჯობაო. მოკლედ ეხა ვიმყოფებით, როგორც ხედავთ, იმერეთის ერთ-ერთ უმშვენიერეს ქალაქში ბაღდატში, საიდანაც დაიწყო თვითონ ჭრელას ბრენდის სახელის ისტორია და ჭრელაშვილები უფრო გაიგებენ და გააზიარებენ ამ ვიდეოს, დარწმუნებული ვარ. ხოლო რაც შეეხება ჩვენი დღევანდელი სტუმრობის მიზეზს, ალეკო მოგახსენებთ, როგორც ჩელენჯში დამარცხებული პიროვნება. მე ხო დავმარცხდი, ერთი პერიოდი იყო დავმარცხდი ჩელენჯში და უნდა ჩავაბარო, ასე ვთქვათ, ეს ბატონი გიორგი რასაც მიკანახებს, ისე უნდა გავაკეთო. ქალაქში უნდა ვიარო, ისეინო ჩვენი ჭრელას ლეგენდარული ტრაქტორით. შეთანხმებაც ეს იყო, რომ თუ მე მოვიგებდი, ალექსანდრე უნდა დამჯდარიყო ჭრელას ტრაქტორზე თავისი მისაბმელით და ემოძრაობა სამწუხაროდ არ გამიმართლა. არ გამიმართლა სამწუხაროდ ამ ეტაპზე, მაგრამ არა უშავს. ბედნიერი მგზავრობა უსურვებთ ალექსანდრეს და ჭრელას ბაღდათის ქუჩებში. წავედით. ამ ბოლო დროს ქართველები სად არის რომ არ დადიან? უცხოეთის საზღვრებს იქეთ წარამარა გადადიან. მე ჩემ თავად მას ჯერდები რაც უფლისგან მაბადია. ჩემი ფუძე ჩემი კერა მშობლიური ბაღდათია. ბაღი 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 ბაღნარია ბაღდათი განთქმულია მისი სუფრით წესითა და ადათით. კაი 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 არ დამიწყო მტკიცება და კამათი. მთელს ქვეყანას მირჩევნია მშობლიური ბაღდათი.